ქართული წარმოშობის მსოფლიო დონის ვარსკვლავი, რომლის პირად ცხოვრებასა და ინტერესებზე ბრიტანული ვიკიპედიიდან გაცილებით მეტ შეიტყობთ, ვიდრე ქართული წყაროებიდან, ბრიტანელი მელომანების ერთ-ერთი საყვარელი შემსრულებელია. უკვე წლებია ქეთი მელუა მსოფლიოს თავისი უნიკალური მუსიკალური მონაცემებით აკვირვებს. თუმცა განხილვის საგანი არა მხოლოდ მისი კარიერა, არამედ პირადი ცხოვრება და გემოვნებაც ხდება. ქეთის ბრიტანეთის ერთ-ერთ ყველაზე გემოვნებიან არტისტად აღიარებენ. და ამის დასტურია ისიც, რომ რამოდენიმე დღის წინ მისი კაბა ინგლისელი კრიტიკოსების მოწონების საგანი გახდა. მელუა მეუღლესთან, ჯეიმს ტოსელანთან ერთად საქველმოქმედო საღამოზე იმყოფებოდა. ამ უკანასკნელს კი ასევე წარმოშობით ქართველი დიზაინერის დეივიდ კომას შავი ფერის კაბა ეცვა. მომდევნო დღეს ყველა მოდურ გამოცემაში სწორედ ქეთის ლუქი განიხილებოდა. კრიტიკოსებმა მომღერლის კაბას განსაცვიფრებელიც კი უწოდეს. რაც შეეხება დიზაინერს, ეს უკანასკნელი უკვე წლებია დიდ ბრიტანეთში მოღვაწეობს. ბოლოს დევიდი ჩვენმა კამერებმა წლევანდელი ბინექსის კონკურსზე ქობულეთში, ჯორჯიან პალას ჰოთელში დააფიქსირეს. თუმცა დროის ძირითად ნაწილს დიზაინერი მაინც ლონდონში ატარებს და სამოს ისეთი სტარებისთვის ქმნის, როგორებიც ბიონსე, რიანა, შერილ ქოული, ალიშა კისი და სხვა ბევრი მსოფლიო დონის ვარსკვლავია. კომას თაყვანისმცემელთა რიგებშია ქეთი მელუაც, რომელიც ქართველი დიზაინერის სამოსით ხშირად ჩნდება. თუმცა მხოლოდ ბრენდული სამოსი როდია ის, რაც მომღერალში კრიტიკოსებს მოსწონთ. ქეთი აქტიურად ზრუნავს თავის სპორტულ ფორმაზეც და სხვათა შორის ცოტა ხნის წინ კრივში ვარჯიშიც კი დაიწყო. მომღერალი ოფიციალურადაა აღიარებული ადრენალინზე დამოკიდებულად. ერთი შეხედვით ნას და სათუთ ვარსკვლავს სკაი დაივინგით დაწყებული ექსტრემალური სპორტის თითქმის ყველა სახეობა აქვს მოსინჯული. შეგახსენებთ, რომ ქეთის მეუღლე ბრიტანელი მოტომრბოლელი ჯეიმს ტოსელანდია. წყვილი ოფიციალურად 2012 წლის იანვარში დაინიშნა. ამავე წლის სექტემბერში კი ბრიტანეთის სამეფო ბოტანიკურ ბაღში გრანდიოზულ ცერემონიალზე იქორწინეს.